ამას გერბიან საფასური გადაწყვეტს. ყოველდღე 21 საათსა და 30 წუთზე. ბრძოლა კი არ დამთავრდა. ბრძოლა ახლა იწყება. ვისაც თავი გამარჯვებული გონია, სწორედ ის დამარცხდება და დამარცხდება ძალიან მალე. დღეს 4 შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე ობიექტივის ეთერშია სტუდია ნომერი 8 ირმა ინაშვილთან ერთად. გამარჯობათ, მე ირმა ინაშვილი ვარ. ეს ჩემი საავტორო გადაცემაა სტუდია ნომერი 8. დღეს ჩვენ განვაგრძობთ საუბარს კოჰაბიტაციაზე. 2020 წლის არჩევნების წინა პერიოდში ქართული პოლიტიკური სპექტრი სამ ნაწილად დაიყო. ერთის მხრივ ცალკე ვიდექით ჩვენ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი და ჩვენთან ერთად მემარცხენე ალიანსი, მეორეს მხრივ 33 პარტია გაერთიანდა მიხეილ სააკაშვილის და გიგა ბოკერიას ირგვლივ და მესამეც ვითომ და ცალკე იდგა ქართული ოცნება. სააკაშვილ ბოკერიას ირგვლივ გაერთიანდნენ ირაკლი ოქრუაშვილის გამარჯვებული საქართველო, ბაჩუკი ქარდავას ეროვნულ-დემოკრატიული პარტია, ძმები ბერძენიშვილების რესპუბლიკური პარტია, შალვა ნათელაშვილის ლეიბორისტული პარტია, ნინო ბურჯანაძის დემოკრატიული მოძრაობა, შალვა შავგულიძის თავისუფალი დემოკრატები, ზურაბ ჯაფარიძის და ვახტანგ მეგრელიშვილის გირჩი, გიორგი ვაშაძის სტრატეგია აღმაშენებელი, მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის ლელო, ალეკო ელისაშვილის მოქალაქეები და კიდევ 21 სხვა პარტია. მეტყუილად არ გითხარით, რომ ქართული ოცნება ვითომ ცალკე იდგა. სინამდვილეში კი ალეკო ელისაშვილის მოქალაქეები ქართული ოცნების შექმნილ დაფინანსებული პროექტია, რომელმაც ეროვნული ძალების პოლიტიკურ ველზე უნდა ითამაშოს და რომელმაც რეალურად 0% აიღო, ქართულმა ოცნებამ კი მას 1.5% დაუწერა. გიორგი ვაშაძის სტრატეგია აღმაშენებელიც ქართული ოცნების შექმნილ დაფინანსებული პროექტია, რომელმაც სააკაშვილ ბოკერიების პოლიტიკურ ველზე უნდა ითამაშოს და რომელმაც ასევე 0% აიღო, მაგრამ 3%-ზე მეტი დაუწერეს. ლელო თავად მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის პროექტია, თუმცა ლელოს შემადგენლობაში როგორც ივანიშვილს, ასევე სააკაშვილს თავიანთი მტკიცე მოკავშირეები ჰყავთ. ლელომ ასევე 0% აიღო, მაგრამ მასაც 3%-ზე მეტი დაუწერეს. და ბოლოს ზურაბ ჯაფარიძის და ვახტანგ მეგრელიშვილის გირჩი კრამერ ბრაიზა სააკაშვილ ივანიშვილის ერთობლივი პროექტია, რომელმაც ასევე 0% აიღო, მაგრამ 3%-ზე მეტი მაინც დაუწერეს. მომდევნო გადაცემებში ჩვენ ცალ-ცალკე ვისაუბრებთ ამ პარტიებზე, გაგარკვევთ, ვინ ვისი ძმაა, ვინ ვისი სიძეა და ვინ ვისი ბიძაშვილია და რაც მთავარია, როგორ ისახება ეს პოლიტიკაზე. როგორც უკვე გითხარით, 2020 წელს ეს პარტიები სააკაშვილ ბოკერიას ირგვლივ გაერთიანდნენ. საინტერესოა, რომ კოჰაბიტაციის ფარგლებში ერთის მხრივ ქართული ოცნების ტელეარხები, იმედი, მაესტრო და საზოგადოებრივი მაუწყებელი, მეორეს მხრივ კი სააკაშვილ ბოკერიას მხარდამჭერი ტელეარხები, მთავარი არხი, ფორმულა, ტევ პირველი და სხვები დაბეჯითებით ცდილობდნენ საზოგადოების დარწმუნებას, თითქოს და ჩვენც, ანუ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, ამ პარტიების შეხვედრებში მონაწილეობდით. მეტიც არჩევნების შემდეგაც ეს ტელეარხები არწმუნებდნენ საზოგადოებას, რომ ჩვენ სხვადასხვა ფორმით თურმე ვსაუბრობთ ამ პარტიებთან. თქვენ ახლა ხედავთ ფოტოს, რომელზეც ეს პარტიებია წარმოდგენილი. კარგად დააკვირდით, მე ამ ფოტოზე არა ვარ.
და ვერც ვიქნებოდი. ვინაიდან როგორც უკვე გითხარით, ჩვენ ამ პარტიებთან არაფერი საერთო არ გქონია. მაგრამ ირაკლი კობახიძემ ხაზს უსვამ. ირაკლი კობახიძემ ამ ფოტოში ჩვეულებრივი მონტაჟის გზით ჩემი სახელიც დაამატა და ქართული ოცნების კოორდინატორები ყველა მასწავლებელს, მაღაზიის ყველა გამყიდველს თუ ტაქსის მძღოლს მოკლედ მთელ საქართველოს არწმუნებდნენ, თითქოს მეც ამ პარტიების შეხვედრებში მონაწილეობ, რაც ცხადია, მტკნარი სიცრუეა. მოკლედ 2020 წლის 31 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა. ჩვენ ამ არჩევნებში უამრავი ხმა მოგვპარეს და ეს ხმები გადაუნაწილეს 0%-იან პარტიებს. ალეკო ელისაშვილს, გიორგი ვაშაძეს, ლელოს, გირჩს, ბუკერიას, ნაწილი მიხეილ სააკაშვილს, ნაწილი კი თავად ქართულმა ოცნებამ მიიწერა. მაგრამ თავარი აქ სხვა რამ არის. ბიძინა ივანიშვილის უშუალო მითითებით ირაკლი კობახიძემ, მამუკა მდინარაძემ და ზოგადად ქართული ოცნების საარჩევნო გუნდმა საოცარი სურათი დახატა. დააკვირდით. ქართულ ხალხს თურმე ყველაზე მეტად ბიძინა ივანიშვილი, ირაკლი კობახიძე, გიორგი გახარია მოწონს. ამ სამეულის შემდეგ ქართულ ხალხს თურმე მიხეილ სააკაშვილი და მისი ყოფილი თანაგუნდელები ან მოკავშირეები ეიმედება. ანუ ქართულ ხალხს თურმე ძალზედ მოწონს თავად სააკაშვილი, ბუკერია, გიორგი ვაშაძე, გირჩი, ლელო და ბოლოს აი ამათ მერე. ანუ ბოლო ადგილზე ვართ უკვე ჩვენ, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, რომელიც თურმე ჩვენი მოსახლეობის მხოლოდ 3%-ს მოწონს. კვლავ დავაკვირდეთ. ადამიანების მწამებლები და მკვლელები, სააკაშვილი და ბუკერია, მათი თანამებრძოლები ან მოკავშირეები, ვაშაძე და გირჩი, რომელიც ებრძვის ეკლესიას და ქადაგებს ნარკომანიას, ბანკირების პარტია ლელო, მოკლედ ყველა ესენი ქართულ ხალხს იმდენად ყვარებია, რომ ჩვენზე მეტი ხმები აიღეს. სინამდვილეში კი ეს კრამერ ბრაიზა სააკაშვილ ივანიშვილის ერთობლივი გეგმაა. ამ გეგმით კრამერი, ბრაიზა, სააკაშვილი და ივანიშვილი ქართულ ხალხს ეუბნება. თუ ღმერთი და სამშობლო გიყვარს, თუ ქართული აზროვნების შენარჩუნება გინდა და თუ გეი რევოლუცია არ მოგწონს, მაშინ რაოდენ ძლიერიც არ უნდა იყო პარლამენტში მაინც ბოლო ადგილზე გაგიყვანენ. ხოლო თუ ბოლო ადგილზე არ გსურს ყოფნა, მაშინ გეი რევოლუციონერად უნდა იქცე. ეკლესია უნდა ლანძღო და სამშობლოზე უარი უნდა თქვა. მოკლედ არჩევნები გაყალბდა. კრამერ, ბრაიზა, სააკაშვილ, ივანიშვილის ერთობლივი გეგმა აღსრულდა და ჰოი საოცრებავ, სააკაშვილ ბუკერიები პარლამენტში არ შედიან. ნეტავ რაშია საქმე. მე ადრეც მithქვამს და ახლაც გავიმეორებ არჩევნებამდეც, არჩევნების პროცესშიც, არჩევნების შემდეგაც და ამჟამადაც კრამერი, ბრაიზა, სააკაშვილი, ბუკერია, ივანიშვილი და კობახიძე მხოლოდ ძალაუფლების გადანაწილებაზე საუბრობენ. საუბრობენ როგორც ერთმანეთზე გაბრაზებული ერთი ოჯახის წევრები და წინა გადაცემაში მე მტკიცებულებების სახით ევროკავშირის წარმომადგენლის კრისტიან დენიელსონის კომენტარით შემოგთავაზეთ. ეხლა მინდა კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ეს კომენტარი. That involves sharing of responsibilities, notably in Parliament. ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც მოიცავს ძალაუფლების გადანაწილებას, განსაკუთრებით პარლამენტში. ანუ რაშია პრობლემა? გაირკვა, რომ ბიძინა ივანიშვილის აზრით სააკაშვილ ბუკერიები უნდა დასჯერდნენ 3 მინისტრის პორტფელს, 5 საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარის პოსტს, 2 ვიცე-სპიკერის და 1 საერთაშორისო დელეგაციის ხელმძღვანელის თანამდებობებს. ამ ტიპის თანამმართველობა დაიწუნეს სააკაშვილ ბუკერიამ და მათმა პატრონებმა ზემოთ იქ
ამერიკაში კრამერებმა და ბრაიზებმა. მათ ძალოვან სტრუქტურებში სურთ სერიოზული პოზიციები. ისინი თავიანთ თამაშს თამაშობენ. მოკლედ არჩევნების გაყალბებამ და ძალაუფლების გადანაწილებაზე ვაჭრობამ უამრავი სპექტაკლის და თეატრალური სანახაობის მაყურებლად გვაქცია და ამასობაში ვერავინ ვერ შეამჩნია, რომ რეალურად პარლამენტში შესვლაზე მხოლოდ ჩვენ თქვით უარი და მხოლოდ ჩვენი განცხადებები დააკმაყოფილა სასწრაფოდ ქართულმა ოცნებამ. სააკაშვილ-ბოკერიები კი რეალურად ახლაც პარლამენტის წევრები არიან. ისინი უბრალოდ პარლამენტში არ დადიან. ახლა მსჯელობენ იმაზე, იარონ თუ არ იარონ პარლამენტში. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ივანიშვილის მიერ სრულად ან ნაწილობრივ კონტროლირებადი ელისაშვილი, გირჩი, ლელო, გიორგი ვაშაძე შუაზე იგლიჯებოდნენ. ერთის მხრივ ივანიშვილსა და კობახიძეს, მეორეს მხრივ სააკაშვილ-ბოკერია, ბრაიზა კრამერს შორის. ივანიშვილი მათგან პარლამენტში შესვლას ითხოვდა. კრამერ სააკაშვილი კი პარლამენტში შესვლას უშლიდნენ. ამიტომ ისინი გაფაციცებით ეძებდნენ კომპრომისს ამ ორ ურთიერთსაწინააღმდეგო მოთხოვნას შორის. ამ პოლიტიკური სპექტაკლის ფარგლებში მელიას გათავისუფლების საკითხი ქვაკუთხედად იქცა. ქართულ ოცნებას თავადაც ძალზედ სურდა მელიას გათავისუფლება, მაგრამ ეძებდა ისეთ გზას, რომ ამომრჩეველი არ გაბრაზებულიყო. აი ამიტომ ჯერ ამნისტიაზე ფიქრობდა, მაგრამ გასაოცარი სქემა ჰქონდა მოფიქრებული. თურმე მელიას ხელწერილი უნდა დაეწერა ვეთანხმები ამნისტიასო. მსგავსი პრეცედენტი მსოფლიოს არც გაუგია. დააკვირდით, პატიმარ მელიას უნდა დაეწერა ვეთანხმები პარლამენტის მიერ გამოცხადებულ ამნისტიასო. ამიტომ ცოტა ხანში ქართულმა ოცნებამ ამ სქემის სრული იდიოტიზმი თავადვე გააცნობიერა და გადავიდა პარალელურ სქემაზე. მელიას ნაცვლად ევროკავშირმა გადაიხადოს გირაო. წინა გადაცემაში უკვე აღვნიშნე, რომ ეს სქემა სრულად უკანონოა. როცა მელია დააპატიმრეს, გირაოს გადახდის შესაძლებლობა დაიკარგა. საქართველოს კანონმდებლობით თუ კაცს აპატიმრებენ, გირაოს გადახდის საშუალება იკარგება, მაგრამ ივანიშვილსაც, სააკაშვილსაც და როგორც გაირკვა ევროკავშირსაც, საერთოდ არ აინტერესებთ საქართველოს კანონები. საქართველოს კანონები თურმე მხოლოდ ჩვენაირ მოქალაქეებზე ვრცელდება. ხოლო ივანიშვილზე, ბოკერიაზე და მელიაზეც კი ეს კანონები არ ვრცელდება. წინა გადაცემაში ასევე გითხარით, რომ მელიას ევროკავშირის გირაოთი გამოუშვებენ და ეს აღსრულდა. რაც შეეხება ევროკავშირის გადახდილ გირაოს, ეს ცოტა უცნაური გზით კი მოხდა ამის ორი მიზეზის გამო. ერთი ის, რომ საქართველოს არასამთავრობო ორგანიზაციას ჩაურიცხა ეს ევროკავშირმა და ახალგაზრდა ევროსტა ასოციაციამ გადაიხედა და მეორე ეს მანამდე მოხდა ეს გადახდა, ვიდრე პროკურატურა შევიდოდა შუამდგომლობით, რომ გირაო გადაეხადა. ესეც რაღაცა უცნაური რაღაც არის. ამნისტიის კანონი კი პარლამენტში კვლავ ტრიალებს და ეს ამნისტია 20 ივნისის საქმის სხვა მონაწილეებს უნდა შეეხოს. მოკლედ მელია თავისუფალია და ქართული ოცნება ვერც კი აცნობიერებს, რომ ევროკავშირის მიერ მელიას გამოსაშვები გირაოს გადახდა მოკლე დროში გამოიწვევს ნიკა მელიას პოლიტპატიმრად გამოცხადებას. ახლა კი პოლიტიკური სპექტაკლის მთავარი აქტი იწყება. ორივე მხარე, ანუ ივანიშვილის მხარეც და კრამერ სააკაშვილის მხარეც აქტიურად ეძებენ საქართველოში მიხეილ სააკაშვილის დაბრუნების გზას და ფორმას. ცხადია ამ საქმეში ჩართულია ამერიკაც და ევროპაც. ყურადღება მიაქციეთ ჩემს სიტყვებს. სააკაშვილმა სტრასბურგის სასამართლოს სარჩელით მიმართა,
რათა უკანონოდ იქნეს ცნობილი მის მიმართ საქართველოში გამოტანილი განაჩენები. ანუ სააკაშვილს ფაქტობრივად სურს, რომ სტრასბურგის სასამართლო მის გაამართლოს, რაც ალბათ კრამერ ბრაიზების და თავად ივანიშვილის ხელშეწყობით მოხდება კიდეც და მოხდება ძალიან მალე. მეტიც აქ კვლავ სპექტაკლია. ქართული ოცნება საუბრობს ნაცმოძრაობის აკრძალვაზე, რასაც ცხადია არასდროს არ გააკეთებს. ამავდროულად ქართული ოცნებისვე დავალებით გირჩი გამუდმებით გვაგუებს აზრს, რომ სააკაშვილი უნდა დაბრუნდეს. ყველაფერი კარგად მიდიოდა მთელი დღის განმავლობაში. ფაქტობრივად არ იყო საკითხი, სადაც ოპოზიცია და ხელისუფლება ვერ თანხდებოდა, მაგრამ ჰოი საოცრება. უცებ ქოცებმა შემოიტანეს პროექტი, როგორ აკრძალოთ მიხეილ სააკაშვილი და მისი პარტია. როგორც რომელიც იცით, რომ მანამდეც არსებობდა და ამან ნებათახელვა გამოიწვია. მე ნებათახელვის ორგანიზატორი ვარ. მე მიმაჩნია, რომ ნაციონალურ მოძრაობას მიხეილ სააკაშვილს სხვა მოქალაქეს არ უნდა ეკრძალოთ, ან არა მოქალაქეს, მაგრამ საქართველოს პოლიტიკით დაინტერესებულ ადამიანს არ უნდა ეკრძალოს ქართულ პოლიტიკაში ჩართულობა. გთხოვთ ყურადღება მიაქციეთ მოვლენათა ჯაჭვს. ჩვენ ღიად გეუბნებოდით, რომ ადგილი აქვს დიდ ღალატს, რომ დამნაშავეებს არ დასჯიან და დღეს ნათელია დამნაშავენი არ დაისაჯენ. ჩვენ ღიად ვაცხადებდით, რომ ივანიშვილი თავად მონაწილეობს კოჰაბიტაციაში და თავად უწერს პროცენტებს სააკაშვილ ბოკერიებს და ჩვენ დღეს უკვე ნათლად ვხედავთ, რომ სააკაშვილები, ბოკერიები და მათი განშტოებანი ფართოდ არიან წარმოდგენილნი საქართველოს პარლამენტში. ჩვენ ღიად ვამბობდით, რომ სააკაშვილი და ივანიშვილი მხოლოდ ძალაუფლების გადანაწილებაზე საუბრობენ და დღეს ამას ღიად ადასტურებს, კვლავ ვიმეორებ, ევროკავშირის წარმომადგენელი კრისტიან დენიელსონი და ვფიქრობ დღეს ეს ყველასათვის ნათელია. ჩვენ ღიად გეუბნებოდით, რომ კრამერი, ბრაიზა და სააკაშვილ ბოკერიები ებრძვიან დედა ეკლესიას, ხოლო ივანიშვილი და ქართული ოცნება ამას ხელს არც უშლიან, არც ეწინააღმდეგებიან და მეტიც ხშირად ხელსაც უწყობენ. ვფიქრობ, დღეს ესეც ყველასათვის ნათელია. ჩვენ ღიად გეუბნებოდით, რომ მელიას დაპატიმრებაც და გათავისუფლებაც სააკაშვილ ივანიშვილის შიდა თამაშია და ვფიქრობ, დღეს ესეც ყველასთვის ნათელია. ახლა ღიად გეუბნებით, სააკაშვილის საქართველოში ჩამოსვლა უკვე შეთანხმებული საკითხია. ახლა ქართული ოცნება იმაზე ფიქრობს, თუ როგორ შეფუთოს სააკაშვილის დაბრუნება საქართველოში. ამიტომ პირდაპირ მოგიწოდებთ, ერთად გავიაზროთ ეს, დავიჯეროთ ეს. ჩვენ ხომ არასდროს მოგვიტყუები ხართ, ერთად გამოვფხიზლდეთ და ერთად მოვემზადოთ დიდი მძიმე ბრძოლისათვის. ამავდროულად ჩვენ მკაფიოდ უნდა გავაცნობიეროთ, რომ პარლამენტსა და ტელეეთერებში ქართული ოცნების და სააკაშვილ ბოკერიების ცხარე დებატები ჩვეულებრივი პოლიტიკური სპექტაკლია, ანუ ხრიკია, რათა დაგვაჯერონ, თითქოს ისინი მართლაც მტრები არიან. ამ დროს საღამოობით ლუდსაც გადასარევად სვამენ ერთად და სიმღერასაც ერთად ვღერიან, რაზეც მე არჩევნების დროსაც საუბრობდი. ეს მამუკა მდინარაძეა, ქართული ოცნების მეხუთე ნომერი. ეს კი ბოკერიას პარტიის დეპუტატი ირაკლი აბესაძეა. მოусმინეთ რას ბღერიან, ვინც ჩვენზე ცუდი რამე თქვას, გული გაუყოს დანაბარი. უარი უთხარი სააკაშვილ, კობახიძე, მდინარაძე, ბოკერიას შერწყმულ ხელისუფლებას. დღევანდელ გადაცემაში თუნდაც ორიოდე სიტყვით აუცილებლად უნდა შევეხოთ ჩვენს გუნდს, ანუ საქართველოს პატრიოტთა ალიანსს. არჩევნები რომ გაყალბდა, ვფიქრობ ეს ყველას ესმის. საქართველოშიც და საქართველოს ფარგლებს გარეთაც. ამ გაყალბებულ არჩევნებში ჩვენს გუნდს, ანუ საქართველოს პატრიოტთა ალიანსს რომ ყველაზე მეტი ხმა მოპარეს, ამაზეც ვფიქრობ არავინ დაობს.
ჩვენ ალბათ ვერასდროს ვეღარ გავიგებთ თუ რამდენი პროცენტი ავიღეთ სინამდვილეში, მაგრამ სააკაშვილ ბოკერიებიც კი არ კამათობენ, რომ ჩვენ 10%-ს ნამდვილად გადავაჭარბეთ. თავად ქართული ოცნების აგიტატორებიც კი ადასტურებენ, რომ 3% დაუჯერებლად პატარა ციფრია და თავად ასახელებენ 12-13, ზოგჯერ 15%-საც კი. ბუნებრივია ეს ვითარება ძალზე დაღიზიანებს ირაკლი კობახიძეს, რომელიც საარჩევნო შტაბს ხელმძღვანელობდა და ამ არჩევნების მთავარი გამყალბებელი გახლდათ. ცხადია ბიძინა ივანიშვილის თანხმობით და მითითებით. მოკლედ გამყალბებელი კობახიძე კვლავ უკმაყოფილოა და ახლა მიზანმიმართულად რამოდენიმე ტიპის ჭორს ავრცელებს. პირველი ჭორი, თურმე ჩვენ ამომრჩეველი არ ვყოლია და ჩვენს აქციებზე თურმე ქართული ოცნების ამომრჩევლები დადიოდნენ. ანუ ჩვენს აქციებზე, სადაც ჩვენ ვამბობდით არა ქართულ ოცნებას, კი სამხედრო ნეიტრალიტეტს, კი პირდაპირ დიალოგს და მაგალითად ვამბობდით გადადგეს პრემიერი კვირიკაშვილი და გადადგეს პარლამენტის თავმჯდომარე კობახიძე, აი ამ აქციებზე თურმე თავად კობახიძე აგზავნიდა ქართული ოცნების აქტივს. არ გეცინებათ ამ სისულელეზე? მეორე ჭორი, თურმე ჩვენი ამომრჩევლის დიდი ნაწილი სახლში დარჩა. არ გეცინებათ თუ ამომრჩეველი არ გვყავდა. გააგებინეთ სახლში ვინღა დარჩა. მესამე ჭორი, თურმე ჩვენმა ამომრჩეველმა უოცრად აზრი შეიცვალა. ანუ იმ ამომრჩეველმა, რომელიც არ გვყავდა, უოცრად აზრი შეიცვალა და ხმა იმ ქართულ ოცნებას მიცა, რომლის ხელისუფლებიდან ჩამოშორებასაც ყოველ აქციაზე ითხოვდა. მეოთხე ჭორი, რომ ჩვენ თურმე ჩვენი ამომრჩეველი საარჩევნო უბანზე ვერ მივიყვანეთ. კვლავ გეკითხებით, თუ ამომრჩეველი არ გვყავდა, საარჩევნო უბნებზე ვიღა უნდა მიგვეყვანა? აი ელისაშვილმა, გირჩმა, ლელომ, ვაშაძემ, ბოკერიამ და სააკაშვილმა აი ამათ შეძლეს თურმე თავიანთი ამომრჩევლის საარჩევნო უბნებზე მიყვანა. არ გიკვირთ, რომ სააკაშვილ ბოკერიები, გირჩები თუ ლელოები, ვაშაძეები თუ ელისაშვილები გამუდმებით გვემუქრებიან საპროტესტო აქციებით. მაგრამ ეს აქციები რატომღაც არ ტარდება. იცით რატომ არ ტარდება? არც ამომრჩეველი ყავთ სინამდვილეში და არც მხარდამჭერი. აი ამიტომ არ ტარდება. მთელი საქართველოს მასშტაბით მობილიზაცია რომ გამოაცხადონ. სულ ყველა ერთად ჯამში 5000 კაცს თუ შეკრებს. დიდი 6000 შეკრიბონ. თუმცა ქართული ოცნება ამ ციფრს უდაოდ გააზვიადებს. ეს ერთხელ უკვე მოხდა და მინდა ახლა შესაბამისი ვიდეო მასალაც წარმოგიდგინოთ. ეს პარლამენტთან სააკაშვილ ბოკერიების აქციაა, სადაც თავად სააკაშვილ ბოკერიების განცხადებით დაახლოებით 4500 კაცია. ხოლო ბატონი გიავოლსკის აზრით სააკაშვილ ბოკერიების ამ აქციაზე 4500 კი არა, 6000 კაცი ყოფილა. ამ 5000 ადამიანში 5500 თუ 6000 სხვადასხვა წეგან ირმეინაშვილმა არითმეტიკა დაუწუნა შინაგან საქმეთა სამინისტროს. რუსთაველის მიმდებარე ტერიტორიაზე ჩვენს ხელთ არსებული მონაცემებით იმყოფებოდა დაახლოებით 5500-მდე მოქალაქე. ეს კი იგივე დღეს და იგივე საათებში ჩვენი, ანუ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის აქცია ოპერასთან, სადაც 8000 კაცზე მეტია შეკრებილი. მაგრამ იგივე გია ვოლსკის აზრით ჩვენს აქციაზე თურმე მხოლოდ 2000 კაცია. ირმეინაშვილთანაც ესე დაახლოებით 2 იყო. იცით რა არის აქ ციფრებში მე არ ვეჯიბრები. ასევე აქცია იმართებოდა რესპუბლიკის მიმდებარე ტერიტორიაზე მოედნის, სადაც იმყოფებოდა 1500-მდე მოქალაქე. მას შემდეგ რაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ დათვალა თქვენი აქციის მონაწილეები, ხართ თუ არა კმაყოფილი დღევანდელი აქციით. გამოვიდა თუ არა ეს ისეთი მასშტაბური, რომ გორსაც თქვენ ელოდით. მე მგონი არ მიწყენს
საპატრულო პოლიციის უფროსი, მაგრამ არ აწევდა ჩაუღრმავდეს არითმეტიკას და გაცილებით კარგად შეისწავლოს, ვიდრე ჩანს რომ იცის, ვინაიდან ჩვენს აქციაზე გაცილებით მეტი ადამიანი იყო, ვიდრე 1500, თუმცა ეხლა ამ დათვლის დრო არ არის, მაინც მინდა ამ საკითხს მივაქციო ყურადღება და აი ეს კადრები გთხოვოთ, რომ აჩვენოთ და თუ ეს 1500 ადამიანია, მაშინ 1500 რა არის ის გითხრას საპატრულო პოლიციის უფროსმა, მაგრამ ამ ყველაფერს მიზანმიმართული ხასიათი აქვს. დაგვაკნინონ, გაგვაქრონ, რო გამოხვიდე ქუჩაში 100,000 კაცი, მაინც გეუბნევიან, არა, თქვენ 10,000 იყავით. ამიტომაც ჩვენ მუდმივად სპორტის სასახლეში ვიკრიბებით, რომ ყველა სკამი იყოს დაკავებული და ვერავინ ვერ თქვას, რომ ვიყავით 1500. 13,000 ადგილია და სრულად ვავსებთ სპორტის სასახლეს ჩვენ მუდმივად. და 4-ჯერ შევიკრიბეთ ამ ზაფხულის განმავლობაში, ზაფხული გაზაფხული სპორტის სასახლეში და თუ მაინც და მაინც დათვლა უნდა ხელისუფლებას, შევიკრიბებით ახლა სპორტის სასახლეში, დავიძვრებით მერე პარლამენტისკენ და ვაჩვენებთ 1500 ვართ თუ 15,000 თუ 150,000. კარგად დააკვირდით ამ კადრებს. ჭკუათ მყოფელი კაცი იტყვის, რომ აქ 2,000 ადამიანია. მინდა ერთად ვნახოთ ვიდეო რგოლი, რომელიც ძალიან ნათლად და მკაფიოდ გვაჩვენებს, ვის და რამდენი ამომრჩეველი ყავდა სინამდვილეში. ეს ალეკო ელისაშვილის ყველაზე დიდი აქციაა. ეს კი გიორგი ვაშაძის ყველაზე დიდი აქციაა. ეს გირჩის ყველაზე დიდი აქციაა. ეს კი ევროპული საქართველოს ყველაზე დიდი აქციაა. ეს ლელოს ყველაზე დიდი აქციაა. ეს კი ნაციონალური მოძრაობის სპექტაკლია, რომელსაც 5,000 კაციც არ დაესწრო. ადვილი დასანახია, რომ სააკაშვილ ბოკერიებმა და მათ ირგვლივ გაერთიანებულმა 33 პარტიამ ერთად 7,000 კაციც კი ვერ შეკრიბეს. ახლა კი პატრიოტთა ალიანსის აქციებს გადავხედოთ. ვფიქრობ, კადრები, რომელიც ეს წუთია ერთად ვნახეთ, ნათლად მეტყველებს თუ ვის და რამდენი ამომრჩეველი ყავს. ეხლა მეხუთე ჭორზე გადავიდეთ. მეხუთე ჭორი, რომელიც გამყალბებელი კობახიძის მხრიდან ვრცელდებოდა ჩვენს წინააღმდეგ, აი ასე ჟღერს. თურმე ჩვენი პარტია, ანუ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი დაიშალა. და ამ ჭორის გავრცელებასთან ერთად კობახიძე აქტიურად ცდილობს ჩვენი ამომრჩევლის გადაბირებას. აი სწორედ იმ ამომრჩევლის გადაბირებას, რომელიც თურმე არ არსებობს. გუშინ ბორჯომში საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ახალგაზრდული ორგანიზაცია შეიკრიბა. პარასკევს იცით, თქვენ პარასკევს საღამოს თათბირზე გადაწყდა, რომ დღეს შეიკრიბებიან ახალგაზრდები, ახალგაზრდული ორგანიზაცია. რამდენი დღე გავიდა? შაბათი კვირა, ორშაბათი, დღეს მეოთხე დღეა. 3 დღეში მე გეუბნებით, რომ 1080 ახალგაზრდას კი არა, 1080 შუახნის და ხცოვან ხალხსაც ვერ შეკრიბავს, ვერც გირჩი, ვერც ბოკერია, ვერც არ ვიცი კიდე ვინ არიან იქ ისინი. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სტრუქტურირებული პარტია ვართ, ორგანიზებული პარტია ვართ და ფუნქციონირებთ.
ჩვენი პარტია გადადის ძალიან აქტიურ პოლიტიკურ საქმიანობაზე. ჩვენ მთელი საქართველოს მასშტაბით გავიშლებით. ჩვენ გვექნება არაერთი შეხვედრა, აი ამ ტიპის ღია ცისქვეს შეხვედრები თითქმის ყველა ქალაქში. აი გეგმავთ ეხლა რომ მოვიაროთ მთელი საქართველო და შევიკრიბოთ ამ ქალაქების ესეთ ცენტრალურ მოედნებზე თუ სკვერებში, გავცვალოთ ჩვენი მოსაზრებები და დავგეგმოთ ერთობლივად ნაბიჯები. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ იმისათვის, რომ ხელი შეუწყოთ ქვეყანაში ახალი ლიდერების დაბადებას, ასე ვთქვათ. თქვენ დღეს გაგაჩნიათ ის ეროვნული ცნობიერება, რომელიც უნდა გააჩნდეს ახალგაზრდა ხალხს და ჩვენ გვიხარია რომ ასეთი ქართველები ყავს საქართველოს, ჩვენს ქვეყანას. პირდაპირ ვაცხადებ, ვერც გირჩი, ვერც ლელო, ვერც გიორგი ვაშაძე და გიგა ბოკერია ერთად ვერ შეკრებენ ვერც ამდენ ახალგაზრდას, ვერც ამდენ შუახნის თუ ხცოვან მხარდამჭერს. მინდა მივმართო ჩვენი პარტიის წევრებს და მხარდამჭერებს. რა თქმა უნდა, ჩვენს პარტიას ჰყავს მხარდამჭერი და ჰყავს ყველაზე მეტი მხარდამჭერი. რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვიშლებით და არც დავიშლებით. ბრძოლა კი არ დამთავრდა. ბრძოლა ახლა იწყება. ვისაც თავი გამარჯვებული გონია, სწორედ ის დამარცხდება და დამარცხდება ძალიან მალე. ჩვენ უნდა გამოვიჩინოთ მოთმინება. დავაკვირდეთ მაისის მოვლენებს. ახლა ყველა ცდილობს ძალის დემონსტრირებას. ყველა ცდილობს დაგვანახოს, რამდენი მხარდამჭერი ყავს. მაგრამ ჯერჯერობით ვერავინ ვერაფერი ვერ დაგვანახა. ჩვენ კი საეტაპო ყრილობისთვის უნდა ვემზადოთ, სადაც ჩვენი მხარდამჭერების დიდი რაოდენობა შეიკრიბება და მოქმედების გეგმასაც ერთად დავსახავთ. 2020 წლის 15 აპრილს ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტომ USAID-მა გამოყო სპეციალური გრანტი ბავშვთა უფლებების დასაცავად. განსაკუთრებით იმ ბავშვების, რომლებიც განიცდიან ძალადობას ან შევიწროებას ასაკის, სქესის თუ სექსუალური ორიენტაციის გამო. აქვე აღვნიშნავთ, რომ მსგავსი გრანტები სოროსმა და სხვა ფონდებმაც გამოყვეს. ალბათ არ გაგიკვირდებათ და ბუნებრივიცაა, რომ სახალხო დამცველი ქალბატონი ლომჯარია თანამშრომლობს ყველა იმ ფონდთან, რომელიც მსგავს გრანტებს ღებულობს. მინდა კვლავ შეგახსენოთ, ვინ არის ქალბატონი ნინო ლომჯარია და შემოგთავაზოთ ფრაგმენტი ჩემივე გადაცემიდან. 2017 წლის ნოემბერში პარლამენტში ამერიკის იმჟამინდელი ელჩი იანკელი მობრძანდა და ირაკლი კობახიძეს განუცხადა, რომ სახალხო დამცველად სწორედ ნინო ლომჯარია უნდა დაამტკიცონ. თუმცა როგორც გაირკვა, ამისი წინააღმდეგი ქართული ოცნება არც მანამდე ყოფილა. სააკაშვილ ბოკერია კობახიძე კულუარებში უკვე შეთანხმებულიც იყვნენ. სახალხო დამცველის პოსტზე არჩეულია ქალბატონი ნინო ლომჯარია. სადაც არის ქალბატონი ლომჯარია, იქ არის კერძო ვიწრო NGO-ების ინტერესი. ეს რომ ნორმალური პარლამენტი იყოს და აქ რომ სამართლიანობა უფრო სჭარბობდეს რაღაცა სხვადასხვა ტიპის ინტერესებს, გიორგი ფოფხაძე დღეს გახდებოდა საქართველოს სახალხო დამცველი. სახალხო დამცველად დამტკიცების დღიდან ქალბატონი ნინო ლომჯარია აქტიურად იცავს ერთის მხრივ მამათმავალთა, დედათმავალთა, ბისექსუალთა, სქესშეცვლილთა, მოკლედ ტრანს ადამიანთა უფლებებს. მეორეს მხრივ რელიგიური უმცირესობებისა და რელიგიური სექტების წარმომადგენელთა უფლებებს. მაგრამ არასდროს იცავს მართლმადიდებლების უფლებებს. არასდროს იცავს ქართველი ხალხის უფლებებს. დააკვირდით, ქალბატონ ნინოს სახალხო დამცველი კი ქვია, მაგრამ ქართველი ხალხი მისთვის ზოგადად არ არსებობს. მოკლედ გრანტები გამოყოფილია, ახლა დამნაშავე უნდა მოიძებნოს, თუ დამნაშავე ვერ იძებნება, მაშინ ვიღაცას ცილი უნდა სწამონ
და ეს ვიღაცა ცხადია საპატრიარქო უნდა იყოს. ჩნდება კითხვა რატომ საპატრიარქო? იმიტომ რომ საპატრიარქოს ძულთ კრამერებს, ბრაიზებს, მოკლედ ქალბატონი ლომჯარიას პატრონებს და თავად ლომჯარიაც საპატრიარქოს ზოგადად არ ენდობა. ამიტომ მას არც არგუმენტი სჭირდება და არც მტკიცებულება. ის უბრალოდ თulis რომ საპატრიარქოს გამგებლობაში არსებულ სასწავლო დაწესებულებებში ბავშვთა უფლებები აუცილებლად ირღვევა. რატომ? იმიტომ რომ საპატრიარქოს სასწავლო დაწესებულებებში ბავშვებს არ ზრდიან მამათმავლებად, დედათმავლებად, არც ბისექსუალებად და ასე შემდეგ. საპატრიარქოს სასწავლო დაწესებულებებში გოგონებს მანდილოსნებად ზრდიან და არა მეშახტეებად. ბიჭებს კი ვაჟკაცებად ზრდიან და თოჯინებთან თამაშს არ ასწავლიან. ეს კი ქალბატონი ლომჯარიას აზრით ბავშვთა უფლებების დარღვევაა. მოკლედ, როგორც უკვე აღნიშნე, გრანტებიც გამოყოფილია და სამიზნედ შერჩეულია. სამიზნე კი ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონატია, რომელსაც მეუფე სპირიდონი კურირებს. სრული კონტროლი აქვს მეუფე სპირიდონს იქ არსებულ სიტუაციაზე, ის აყენებს საკუთარ წესებს და გადაწყვეტილებებს სახელმწიფოზე და სახელმწიფო წესრიგზე მაღლა და მე ამ შემთხვევაში ყველაზე მეტად რა თქმა უნდა განვიცდი იმ ბავშვების მდგომარეობას და ფიქრობ, რომ პასუხისმგებლობა ეკისრება სახელმწიფოს. და მაინც რა ხდება ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონატში და რას განიცდის ქალბატონი ნინო ლომჯარია? თქვენი უფლებები ირღვევა? არა. რა ხდება შეგნით? რა გითხრა? ძალიან მშვიდობა არის. რა პირობებში ცხოვრობთ? რას აკეთებთ ხოლმე? აბა მომიყევით რამე. ყველაფერი კაცი, ახლა ეს უფრო თამაშობ. როგორც ყოველ სკოლაში მივდივართ, მე მოვდივართ სკოლიდან, ჭამ საჭმელს. მე მეცადინობთ და ასე რა, ჩვენ ყოველდღიური ცხოვრება ესაა. ეხლა დაშენებები გვაქვს, უქმი დღეებია გამოცხადებული და ვისვენებ და ეზოშივად თამაშობ. ბასკებს აგვაცხებ თვითონ საკუთარი ოჯახები, დედები შვილებს არ უკეთებენ და ჩვენ ვიკეთებენ. და სულ დაფხურზე დადიოდით ტყეებში, პიკნიკებზე, დინარეზე მიდიოდით, ახლა კარანტინაზე და მარ მიდივართ. სახში ჩვენ ყველა მიდივართ ზაფხულზე. სახში რა გქონდა? აქ არ მომწონს. რატო არ მოგწონს აქ? მიდივარ. მეორე არ მომწონს. მაგალითად რა არ მოგწონს ხიხარი? რომელიაც თქვა. რომელი ჩვენ გინდა, ჩამოითვალე. რა არ მოგწონს? წერა ხომ იხარი? არ მინდა მაგის თქვა. სახში ყველას უნდა ეგრე ბავშვთა სახლიდან. მაგრამ აქ ისეთი პირობებია, ზოგ საქმოს რაც ენატრება. ჩვენ რო თუნდაც გვექცეოდნენ, აგერ მიჯდებოდი ახლა. ასენებებზე ეზოში ვერთობით ხოლმე და ვთამაშობ. როგორ გექცევიან? ჩვეულებრივად ძალიან კარგად გვექცევიან. ანუ მოგწონთ აქ? კი. როგორც ხედავთ, თავად ბავშვები აცხადებენ, რომ მათი უფლებები არ ირღვევა. არც საკვები აკლიათ და არც გართობა. ცხადია, სახლში ყველა სურს, მაგრამ თავად ბავშვები ღიად ამბობენ, რომ პანსიონატში ისეთი კარგი პირობებია, ბევრს პანსიონატში მოსვლა ენატრება. მაგრამ ქალბატონი ლომჯარია მაინც უკმაყოფილოა. გრანტები მიღებულია და პანსიონატშიც დანაშაულის ძიება გრძელდება. ერთის მხრივ ქალბატონი ნინო ლომჯარია და NGO-ებიც ადასტურებენ, რომ პანსიონატში არ ყოფილან. მათ იქ უბრალოდ არ უშვებენ. ამიტომ იქ რა ხდება არ იციან. ამავდროულად ნინო ლომჯარიას მოადგილე ყოველგვარი არგუმენტების და მტკიცებულებების გარეშე აცხადებს, რომ პანსიონატში ბავშვთა უფლებები ირღვევა. გამოიკვეთა ფიზიკური დასჯის სხვადასხვა ფორმები და აღზრდის მკაცრი სტილი. მათ შორის დასჯის ისეთი ფორმები, როგორიც იყო საკვების გამოტოვება, ბერეთანში მუხლებზე დგომა და ასე შემდეგ, რაც ცხადია მიუთითებს, რომ ამ პანსიონში ბავშვის უფლებების მდგომარეობის თვალსაზრისით არსებული მდგომარეობა არ შეესაბამება ქვეყანაში არსებულ სტანდარტს. ყურადღება მიაქციეთ ამ წინადადებებს. ეს წინადადებები უბრალოდ ტყუილია. არავითარი დასტური ამისა არ არსებობს და ეს ადამიანები პანსიონატში არც ერთხელ არ ყოფილან. ანუ ისინი ან სხვის მონაჭორს გვიყვებიან, ან თავად იგონებენ ამ ბრალდებებს.
მოდით ერთად მოვისმინოთ ნინო წმინდის პანსიონატის მოწაფეების აზრი და იმ ადამიანების აზრი, რომლებმაც პანსიონატში სწავლა უკვე დაასრულეს. პირველ დღეს რომ მივედით, ბებო მიმიყვანა და მიგვიყვანოს მეუფესთან მე და ბებო. და მეუფემ თავის ჩვეული სითბოთი სიყვარულით ჩამიხუტა, ჩამიკრა გულში. უწმინდეს ესეთი თანადგომა რო არ ყოფილიყო ჩვენი პანსიონატის მიმართ, ალბათ არ ვიცი მე დღეს ალბათ არ ვიცი სად ვიქნებოდი. ან ვიქნებოდი კი ცოცხალი. რომ არ ყოფილიყო ეს ბავშვთა სახლი და ზოგადად ესეთი ადამიანები და გვერდში არ დამდგარიყვნენ ჩემთან, ან ჩემს გვერდით არ დამდგარიყვნენ, ძალიან ცუდ გზაზე ვიდექი, ესე ვთქვათ, სანამ ბავშვთა სახლში მივიდოდი, ქუჩაში ვიყავი, ესე ვთქვათ, რა, ცუდ რაღაცებს ვაკეთებდი და ეს დავიღუპებოდი რა, ესე მოკლედ ვიტყვი. მე პირადად სწორ გზაზე დამაყენა და მომცა სწორი ხედვა ცხოვრებაში თუ როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა და რა არის მიზანი და მიზეზი ადამიანის დედამიწაზე ცხოვრებისა. სასულიერო გზას უნდა რომ გავყო. ასნერად აი არჩეული მაქვს ეს მიზანი და მიზანს მოყვები. შენ გამოვიდე რა მოძღვარი სულიერი ადამიანი დავარიგო, მოუწოდო ქრისტიანობისაკენ და გახდე ჭეშმარიტი მოძღვარი. ამასთან ქალბატონ ნინო ლომჯარიას რატომღაც არ ადარდებს ქართველი მოწაფეების ბედი თურქულ სკოლებში, რომლებიც საქართველოს განათლების სტანდარტებს საერთოდ არ ცნობენ. ქალბატონ ნინოს არც იმ ქართველი ბავშვების ბედი ადარდებს, რომლებსაც არც არავინ ეკითხება. ისე აგზავნიან სტამბოლში, სადაც ისინი ვითომ რელიგიურ განათლებას ღებულობენ და რატომღაც მერე გვიბრუნდებიან თურქეთის სახელმწიფოს ერთგულ ჯარისკაცებად და არა ჩვენი ქვეყნის შვილებად. საიდუმლო არაა, რომ TV პირველი დღეს სააკაშვილ-ბოკერიებისკენ იხრება. რუსთავი 2 კი დღეს ქართული ოცნების სამსახურშია. ამასთან ორივე არხმა ეკლესიის უსამართლო კრიტიკის ფუნქცია იტვირთა. ამიტომაც არგუმენტის და მტკიცებულებების გარეშე ეს ტელევიზიები პირდაპირ საუბრობენ ნინოწმინდის პანსიონატში ბავშვთა უფლებების დარღვევაზე. ანუ მიკერძოებულნი არიან და შესაბამისად გასაკვირი არ უნდა იყოს, რომ TV პირველს და რუსთავი 2-ს პანსიონატში არ უშვებენ, ხოლო ობიექტივის და საპატრიარქოს ტელევიზიისთვის, ასევე ნებისმიერი მიუკერძოებელი ჟურნალისტისთვის პანსიონატის კარი ღიაა. და ჩვენ იქ ვერც ბავშვთა ჩაგვრა ვიხილეთ და ვერც ბავშვთა რაიმე ტიპის შევიწროება. ჩვენ ერთად ვიხილეთ მრავალი ფაქტი და ახლა უკვე ზუსტად ვიცით, რომ კრამერებს, რაიზებს, სააკაშვილ-ბოკერიებს, ზოგადად ფსევდოლიბერალებსა და გეი რევოლუციონერებს ძალზედ სურთ პატრიარქის, ეპისკოპოსების, ბერების და მონაზვნების მამათმავლებად და ლესბოსელებად წარმოჩენა. ამ ბინძურ საქმეში ღიად მონაწილეობენ ცრუ პეტრე ცაავა, ცრუ სარია, ცრუ ჭიღლაძე, ცრუ თეოლოგები და მათი ცრუ ძმანი. ახლაც ნინოწმინდის პანსიონატთან დაკავშირებულ დიდ სიცრუეში ცრუ ჭიღლაძეა ჩართული. ცრუ ჭიღლაძე ცრუ განცხადებას აკეთებს მეუფე სპირიდონზე ფსევდოლიბერალიზმის სტილში. მოусმინოთ მას. ის იყო ნასამართლები არასრულწლოვანი პირის გოგონას გავპატიურებისათვის. სხვა ბრალდებითაც იყო ასევე ნასამართლები ერისკაცობაში, ესე იგი ძმანი ხულიგნობა და ესე იგი ნაჯახით მიუვარდა ერთ-ერთ ადამიანს და მოგვიწე მხრებოდა, რაც ასევე რა თქმა უნდა დიდი დანაშაულია. ორიოდე სიტყვით მინდა გაჩვენოთ ცრუ ჭიღლაძის ნამდვილი სახე. ცრუ ჭიღლაძე დიდი ბრიტანეთისა და ირლანდიის ეპარქიაში მსახურობს. ოფიციალურად დეკანოზია. სინამდვილეში კი სააკაშვილ-ბოკერიების აქტივისტია. წერს და ილანძღება არა როგორც დეკანოზი, არამედ როგორც პოლიტიკოსი. მაგალითად ქალბატონი სალომე სამადაშვილი. მე ხან რუსეთის აგენტად და ხან საქართველოს მტრად მაცხადებს.
ამასთან ჩემზე საუბრისას პეტრე მოციქულსაც იშველიებს. დააკვირდით დეკანოზი ჭიღლაძე, ხას უსვამ დეკანოზი. მე მრევლის რიგით წევრს. აი ამგვარად მახასიათებს. ძაღლი მიუბრუნდა თავის ნარწყევს და ნაბანი ღორი კვლავ წუმპეში ჩაგორდა. ყურადღებით დააკვირდით დეკანოზი, ხას უსვამ დეკანოზი. მე მრევლის წევრს, რომც რაიმეში ვწდებოდე. შეიძლება ასე მახასიათებდეს, მაგრამ საქმე ისაა, რომ ჭიღლაძე ცრუ დეკანოზი გახლავთ. სააკაშვილ-ბოკერიების ჩვეულებრივი ზონდერ აგიტატორია, თანაც უცოდინარი. მან არ იცის, რომ მართლმადიდებლები და კათოლიკენი ერთად არ ვეზიარებით. მათ შორის ბერძენ კათოლიკეებთან ერთადაც არ ვეზიარებით. პოროშენკოს გრეკო-კათოლიკებთან ზიარება ეს საეკლესიო საკითხთა პროფანებს შეიძლება გაუკვირდეთ, მაგრამ მოსკოვის საპატრიარქოსთვის ნაცნობი და მისაღები წესია. ცრუ დეკანოზი ჭიღლაძე ძიმევნებითაა შეპყრობილი. მას ბრიტანეთის მოქალაქეობა სურს, მაგრამ ამას ვერაფრით მიაღწია. ამიტომ ახლა ყოველგვარ ცილისწამებას და ლანძღვაგინებას მიმართავს, რომ ეკება ვინმე დაემუქროს, ან რამენაირად ჩაგრულად წარმოჩნდეს და ფლათ უკეთესი იქნება ვინმე თუ სცემს, რათა ბრიტანეთის ხელისუფლებას თავშესაფარი გამოსთხოვოს. თან სააკაშვილის იმედიც აქვს, მისთვის ხომ კერპიც და ღმერთიც მხოლოდ მიშაა. მე ირმა ინაშვილი ვარ, ეს ჩემი საავტორო გადაცემაა, სტუდია ნომერი 8. დღეს ჩვენი დრო ამოიწურა, შევხვდებით შემდეგ ოთხშაბათს. პატივისცემით გემშვიდობებით, ნახვამდის.